დილა მშვიდობის ბავშვებო. არ მოგაცდენ დიდი ხნით. როგორც იცით, პერიოდულად ვმართავთ პარალელურ კლასებს შორის შეჯიბრებას. რა შეჯიბრებაა? იტყვის. ქულებს მიიღებთ სისუფთავის, დისციპლინის და კლასის კრეატიულობის მიხედვით. საუკეთესო კლასები დაჯილდოვდებიან პიცა ფართით. ე, რა მაგარია? შანსი არ გაქვთ. სად იყავით? პარკი შევამჩნიე. თქვენ ვერაფერი ვერ მოიფიქრეთ? პარკები ვერ შევამჩნიე. კარგი ქამბექებია, მაგრამ იმედიც არ ქონდეთ გამარჯვების. რაღაც სუნი მცემს. რისი სუნია? ხო, მეც მცემს. მე ვერაფერს ვგრძნობ. პიცის სუნია და რას იგრძნობთ? თქვენ ხო დამარცხებისთვის ხართ განწყობილნი? მერვე გამოიგო, ნახეთ? რანაირად? არ ვიცი, მოვალად ნათმართო კლასებშიო ხო დღეს? ხო. ხო და მერვე გესმით ეს პირდაპირ უმაღლესი ქულები. რაღაცაშია საქმე. ხალხო, აქ რა ხდება? არ ვიცი, დასვენებაზე გავედით და ეგრე დაგვხვდა რომ მოვბრუნდით. აუ, რას გავს კლასი ასე, ვინ დაყარა ნაგავი? ემილი, სად მიდიხარ? კაი რა, არა ჩუბოზა. შენ დაიწყე მე არ გვბადობ. პროსტა რა უნამუსოები ხართ, ნაგავი ასე. მოიცავთ თქვენთანაც? ეს სიყვარულია.